ძვირფასოდ ტელემაყურებლებო, ჩვენი დღევანდელი სალექციო თემაა ვეფხისტყაოსანი შექსპირის ეპოქის ინგლისურ დრამატურგიაში. აი ამ თავითვე ალბათ ბევრი თქვენთაგანისადმი იქნება ცოტა უცხო ეს სათაური. შექსპირთან ვეფხისტყაოსანი რა შუაშია, როგორ მივიდოდა? აი ეს კითხვა და ეს აზრი მეც ასე მქონდა ჩემს ახალგაზრდობაშიც, ჩემს ასე ვთქვათ მოწიფულობაშიც და მაშინაც კი, როდესაც ვეფხისტყაოსნის მკვლევარი ვიყავი. მაგრამ აი უკანასკნელი წლების მიღწევებმა, ასე ვთქვათ უკანასკნელი წლების სამეცნიერო კვლევებმა მივიყვანა იმ დასკვნამდე, რომ ვეფხისტყაოსანი არის ერთი მნიშვნელოვანი წყარო ინგლისური დრამატურგიისა, მე-17 საუკუნის დასაწყისის ინგლისური დრამატურგიისა და თვით ამ დრამატურგიის უმაღლესი ეტაპის შექსპირის შემოქმედებისა. როგორ? აი კიდევ დავსვათ კითხვა. ჩვენს მეცნიერებაში ასეთი აზრი იყო დამკვიდრებული, რომ ვეფხისტყაოსანი და მისი ავტორის სახელი უცხოეთში თითქმის არ უნდა არიყო გასული, თითქმის კი არა, არიყო გასული ასე ჩვენამდე მოღწეული ცნობების მიხედვით მე-19 საუკუნემდე. მაგრამ ამავე დროს უფრო ღრმად შესწავლამ ქართულ-ინგლისური ლიტერატურული ურთიერთობის, ქართულ-ევროპული ლიტერატურული ურთიერთობების, კერძოდ იმ ღრმად დამუშავებამ იმ პრობლემისა, როგორ იცნობდნენ ქართულ ლიტერატურას ევროპულ მეცნიერებაში და ევროპული საზოგადოება როგორ იცნობდა, აი მიმიყვანა პირადად მე იმ აზრამდე, რომელიც სრულიად უცხო იყო თავის დროზე ჩემთვის და გაუგებარი, რომ ვეფხისტყაოსანი უნდა იყოს ინგლისური ლიტერატურის წყარო. როგორ მოხდა ეს? აი ჩვენთვის ყველა ცნობილი იყო, რომ ინგლისურ მწერლობაში, კერძოდ ესე იგი თვითონ დრამატურგიაში, მე-17 საუკუნის დასაწყისის დრამატურგიაში არსებობს ერთი პიესა, რომელსაც სახელად ჰქვია მეფე და არამეფე, რომლის ავტორები დღეისათვის არაპოპულარული ავტორებია, მაგრამ თავის დროზე ძალიან პოპულარული იყვნენ და ამ პიესის მოქმედება მიმდინარეობს საქართველოში. მაგრამ მეცნიერებაში ცნობილი იყო, რომ აქ საქართველო, ისევე როგორც ამ დროის ბევრ ნაწარმოებში და ყოველ შემთხვევაში მხატვრულ ნაწარმოებში ევროპისა და ასევე მე-18 საუკუნის მხატვრულ ნაწარმოებებში, ძირითადად ეგზოტიკის ქვეყანა იყო და ის ქვეყანა, რომლის პერსონაჟებს არა ისტორიული და არა რეალური ცხოვრებიდან იღებდნენ, არამედ წარმოიდგენდნენ, რომ აი ეგზოტიკის ქვეყანა, ლამაზი ქვეყანა, ლამაზი ქალები და ასე შემდეგ იქნებოდა. დიახ, მაგრამ ამ ნაწარმოების უფრო ღრმად გაცნობამ დამარწმუნა, რომ ასე არ არის საქმე, რომ მართლაც აქ საუბარი არის სწორედ საქართველოს თემაზე და კერძოდ ვეფხისტყაოსნის სიუჟეტია გადატანილი და უფრო კონკრეტულად თუ ვიტყვით, გადატანილი არის ტარიელისა და ნესტანის სიყვარულის ამბავი და ამის მიხედვით არის აგებული მთელი პიესა. ახლა უფრო დაწვრილებით, ვინ არიან ამ პიესის ავტორები? რატომ ამბობ არიან? ამ პიესას ორი ავტორი ყავს: ფრანსის ბომონტი და ჯონ ფლეტჩერი. ეს ორი ახალგაზრდა მე-17 საუკუნის დასაწყისში დაახლოებით 10-იან წლებში, 1610-იან წლებში ერთად წერდნენ პიესებს ძალიან ცნობილი ინგლისური დასისთვის, რომელსაც ინგლისის სამეფო დასი ჰქვია და ძალიან პოპულარული იყვნენ. რამდენადაც მათ თავისებური ახალი ჟანრი შექმნეს, რომელსაც ტრაგიკომედია ერქვა და აი ძველი, უბრალოდ იქამდე პოპულარული კომედიების და შემდეგ ტრაგედიების ფონზე აი ეს ტრაგიკომედია ძალიან პოპულარული გახდა ინგლისურ საზოგადოებაში და ხშირად ამ პიესებს ზოგიერთი მაყურებელი, ასე ვთქვათ, თავისი ჩანაწერებით, რაც ჩვენამდე ცნობილია, თვით შექსპირსაც კი ადარებდა და ზოგი ამბობდა, რომ ეს უფრო საინტერესოა, შექსპირი მოსაწყენიაო. აი ამათ აქვს დაწერილი ეს მეფე და არა მეფე.
იმისთვის რომ მე ძალიან მოკლედ გითხრათ, მაინც რითი გავს ეს ვეფხისტყაოსანს და რატომ არის ვეფხისტყაოსანი, ძალიან მოკლედ გეტყვით მის შინარს. აი თქვენ დარწმუნებული ვარ, რომ ვეფხისტყაოსანის შინარსი ძალიან კარგად გახსოვთ და ძალიან კარგად ისით ტარიელისა და ნესტანის სიყვარულის ამბავი. აი იგივე თემაა გადატანილი და ამბავიც დასაწყისში იმგვარადვე ვითარდება, როგორც ვეფხისტყაოსანში. კერძოდ რა? კერძოდ ის, რომ ნათქვამია, რომ მეფესა და დედოფალს უშვილო, მეფე და დედოფალს არ ყავდათ შვილი და ეძიებდნენ მემკვიდრეს სამეფო კარისთვის, გადაწყვიტეს და იშვილეს სასახლეში მათთან ყველაზე მეტად დაახლოებული დიდებულის ახალ დაბადებული ვაჟი მემკვიდრე. უფრო სწორად ვეფხისტყაოსანშიც ეს ასია, მაგრამ გაითამაშა განსხვავებით, იქ გაითამაშა დედოფალმა, რომ თვითონ არის ფენგძიმე და შეეძინა ვაჟი. აი ეს ვაჟი გაიზარდა და როდესაც იგი გახდა 5 წლის, პირდაპირ არის თქმული, რომ აი ამ 5 წლის როცა იყო ეს ვაჟი, სახელად მას რაღა არბასესი ქვია, დაორსულდა ესე იგი დედოფალი და შეეძინა ქალი. ზუსტად ასე არის ვეფხისტყაოსანში. ტარიელი ამბობს, ალბათ ზოგიერთს გახსენდება, მე 5 წლისა ვიყავ და ორსულდა დედოფალი. დიახ. შეეძინა ქალი, მათ ერთად ზრდიდნენ, ანუ ესე იგი ნაშვილებს და უფლისწულად აღიარებულ ახალგაზრდას და ქალს ერთხანს და შემდეგ დააშორეს ერთმანეთს და ძალიან დიდხანს ერთმანეთი არ უნახავთ. ზუსტად ასეა ვეფხისტყაოსანშიც. და შემდეგ მეფე გარდაიცვალა, ეს ახალგაზრდა ვაჟი გამეფთა და სრულიად ახალგაზრდა, გარკვეული ომიც გადაიხადა, ამაზე შეიძლება მოკლე შემდეგ მოგახსენოთ თუ საჭირო დარჩა, და როდესაც დაბრუნდა ამ ომიდან, მას მისდიოდა წერილები მისი დისგან, რომელიც მას ძალიან დიდი ხანი არ ენახა. აი ამ წერილებში იყო დიდი სიმპათია, თითქოს სიყვარული მისდამი, რასაკვირველია, როგორ ძმისადმი გამოცხადებული, და მას მოჰყავდა აი ამ ომიდან მან დაამარცხა სომხეთის მეფე სახელად ტიგრანი და ეს ახალგაზრდა ტიგრანი მეგობრად მოყავდა დამარცხებული და თან პირდებოდა, რომ ცოლად შერთავს მას თავის წინვალე და ზეთუნახავ დას. მაგრამ როგორცაც ეს დაინახა, იგი ისევე როგორც ტარიელი პირველი დანახვისთანავე დაიბნიდა, ზუსტად ისე აღწერილი როგორც ვეფხისტყაოსანში ისი დაბნედა, შეუყვარდა რაღაც ეს და, მან არ იცის რომ ჭეშმარიტი და არ არის, ამ სიყვარულს ასევე სიყვარულით პასუხობს ეს და, ისინი იტანჯებიან, იმიტომ და ესაა ტრაგიკული, რომ მათ არ იციან რომ დაზმა არ არიან, დიახ. და გათამაშდება, შემდეგ იწყება, აი როგორ ჩამოიშორონ ეს სასიძოთ მოყვანილი, ესე იგი მეზობელი ქვეყნის ახალგაზრდა მეფე და ბოლოს და ბოლოს გაირკვევა, რომ არ არიან ისინი დაზმანი და ამიტომ მეფეს უხარია, რომ მეფე იყო და სიმშამარეთად არ არის მეფე. მთელი ეს პასაჟი, ეს მთლიანად მისდევს ვეფხისტყაოსნის სიუჟეტს, თემას, აგებულებას და აი მართლაც ბოლოსში ბედნიერი დასასრულში სცენიდან ორი წვილი გადის, სკორძი ისევე როგორც ვეფხისტყაოსანში დასაქორწინებლად. აი მოკლედ რომ ვთქვა და გავაგრძელოთ, აი ამისი მიგნებამ და უფრო დეტალურად შესწავლამ ინგლისური ლიტერატურული კრიტიკისა და კერძოდ იმ აზრმა, რომ თუ ასე დეტალურად იცნობენ ეს მწერლები ვეფხისტყაოსნის შინარს, მათ სხვა ნაწარმოებშიც უნდა გამოჩენილიყო ეს ყველაფერი, მე მიმიყვანა უფრო მათ შესწავლამდე ამ მწერალთა შემოქმედებისა და აღმოჩნდა, რომ იმავე პერიოდში, კერძოდ ესე იგი ეს არის 1610 წლისთვის, ამავე ავტორებს დაწერილი აქვთ მეორე პიესა, რომელსაც სახელად ფილასტერი ქვია და ინგლისელი კრიტიკოსები, ცნიერები ამბობენ, რომ ეს ფილასტერი ძალიან გავს მეფეს და არა მეფეს, თუმცა ორი განსხვავებული პიესა და მათ წყაროს დაბეჯითებით ეძიებენ და ეს ფილასტერიც ისევ ვეფხისტყაოსნის მიხედვით აგებული პიესაა და ისევ იმავე ამბავზე, ტარიელისა და ნესტანის სიყვარულის ამბავზე. მანამ სანამ ამის შინაარს მოგახსენებდეთ, უნდა გითხრათ, რომ არ გაგიკვირდეთ ძალიან, რომ ეს არ არის გასაკვირი შემთხვევა. საქმე ის არის, რომ ამ პერიოდის ევროპაში,
უფრო ძველი პერიოდისაც, მაგრამ განსაკუთრებით სწორედ ინგლისურ დრამატურგია ეფუძნება უცხოურ და რაღაც უცხოს, ან ძალიან პოპულარულ, ან ძალიან უცნობ სიუჟეტურ წყაროებს. ამ სიუჟეტების განახლება და გადამუშავება ხდება. ასეა მთელი შექსპირის შემოქმედება. შექსპირის თითქმის კი არა, ყველა ნაწარმოებს აქვს წყარო, სიუჟეტური წყარო, რომელსაც ხშირად სიუჟეტის მიხედვით ძალიან დეტალურადაც ემთხვევა, მაგრამ მიჩნეულია ინგლისურ ლიტერატურათმცოდნეობაში, რომ შექსპირის გენიალობა სწორედ ამ წყაროების გადამუშავება, ახალი აზრის შეტანა მასში, ტრანსფორმირება და სხვა. იგივე ხდება ბომონტისა და ესე იგი ფლეტჩერის შემოქმედებაში. ფილასტერის იმავე სიუჟეტზე არის აგებული. მაგრამ ახლა თქვენს გაგიკვირდებათ, როგორ ერთ სიუჟეტზე როგორ არის ორი პიესა ერთ ამბავზე. ამიტომ ძალიან მოკლედ ფილასტერის შინაარსაც მოგახსენებთ. როგორ? აი აქ გადმოცემ დაუკვირდეთ, ისე მე გულისხმობ, რომ ვეფხისტყაოსანი ყველა თქვენთაგანმა, ყველა მაყურებელმა იცის ყოველ შემთხვევაში იმ შინაარსის დონეზე, რაც ჩვენ ამჯერად გვჭირდება. აქ რა არის თქმული? აქ თქმულია, რომ ორი სამეფო ამბავი გადატანილია იტალიაში, იტალიის ორი მეზობელი, ასე ვთქვათ, სამეფო, კერძოდ კალაბრია და სიცილია არის აღებული, ერთმანეთთან შებრძოლების შემდეგ შეერთდა. კალაბრიამ სიცილია შეერთა და მეფეს, რომელიც უკვე გაერთიანებული ქვეყნის მეფეა, და ყავს მხოლოდ ერთი ქალიშვილი მემკვიდრე და მისი გამეფება უნდა. მაგრამ შემოერთებული სამეფოს სიცილიის მემკვიდრე, სახელად ფილასტერი, არის სრულიად ახალგაზრდა, რომელიც იმავე სამეფო გვარის წარმომადგენელია, რაც საერთოდ რა ეს სამეფო გვარი მართავს ამ ქვეყანას, და მას ფაქტია, რომ აქვს პრეტენზია მეფობაზე, რამდენადაც მეფეს არ ყავს ვაჟიშვილი, მაგრამ მეფეს უნდა მისი ქალიშვილის გამეფება. მე მგონი, რომ თქვენ მომდევთ, რომ ვეფხისტყაოსანი ზუსტად ასე არის აგებული. მეფე გადაწყვეტს ისევე, როგორც ვეფხისტყაოსანში, რომ გააძლიეროს მისი ქალის პრეტენზია, თუ უბრალოდ ესე იგი მომავალი მეფობა და უფლებები სამეფო კარზე, მოიწვევს მეზობელი სამეფოს უფლის წულს სიძეთ. კერძოდ, იქ არის ესპანეთი შერჩეული, როცა ესე იგი ვეფხისტყაოსანში სპარსეთია შესეული, ხვარაზმეთის დროს სპარსეთი სახელი იყო. დიახ, ჩამოიყვანენ აი ამ მეფეს მესახელებით, აღარ დაგღლით ახლა თქვენ რა ქვია ერთსა და რა ქვია მეორეს. დიახ, და მაგრამ გამოირკვევა, აი როგორც ვეფხისტყაოსანშია, რომ სამეფოდ გამზადებული უბრალოდ ქალი, რომელიც უნდა გაათხო, მას სახელად არეტუზა ქვია, მას არაფრით არ უნდა ეს შეირთოს ეს მოყვანილი, და მას თურმე ისევე როგორც ვეფხისტყაოსანში ფარულად უყვარს ეს მეზობელი უბრალოდ შემოერთებული სამეფოს მემკვიდრე ფილასტერი. ისევე როგორც ვეფხისტყაოსანში გაუგზავნის მას მოახლეს, გაუგზავნის წერილით, თავისთან მოიყვანს და მათი ერთად დასტომა გამოარკვევს იმას, რომ ორივეს თურმე ფარულად ერთმანეთი უყვარს და გადაწყვეტენ როგორ ჩამოიშორონ მოწვეული ესპანეთის უფლისწული. ამის შემდეგ მიდის მთელი ტრაგიკომედია იმაზე, რომ გათამაშდება ამბები მის ჩამოშორებაზე. დიახ, სხვა დეტალებშიც ერთმანეთს ემთხვევა. აი ძალიან საინტერესოა ვეფხისტყაოსანში, ალბათ გახსოვთ, რომ ნესტანმა ასმათი გაუგზავნა მისი მოახლე წერილით ტარიელს, მაგრამ გაუგზავნა ფარულად, თითქოს ასმათი საყვარლად მიდიოდა. აი აქაც გათამაშებული არის, ეს ფლატასი არ არის, მაგრამ როცა მოახლე დაბრუნდება აი ამ ქალთან, რომელიც მას არეტუზა ქვია სახელად, დიახ, ეს დაეკითხება, შენ შენებურად, ასე ვთქვათ, თვალებით მინიშნება ხوار და უწე იმ ქალს და საყვარლად ხوار და უდექი ამ უფლისწულს. აი ეს დეტალებიც კი გადატანილია. აღარ შევჩერდები შემდეგ დეტალებზე. აშკარა იყო, უფრო გამოთ მოგახსენებთ დეტალურ დამთხვევებზე. აქ სხვა დეტალების დამთხვევა არის, რანზედაც მე ძალიან მოკლედ მინდა. აი თქვათ, გეტყვით როგორი დეტალის დამთხვევა. იცი თქვენ, ვეფხისტყაოსანი იწყება შესანიშნავი სურათით ნადირობისას, ავთანდილი და ტარიელი წყლის პირას მჯდომარე შესანიშნავ ახალგაზრდას ხედავენ, რომელიც არის ესე იგი გარინდებული და ტირის.
ზუსტად ასე არის ვებხიზე, აი სწორედ ამ პილასტერში, იქ არის ერთი შეყვარებული ვაჟი, რომელსაც ესე იგი უყვარს ქალი, უბრალოდ რომელსაც უყვარს ეს ახალგაზრდა პილასტერი, გადაიცმებს ვაჟად და გადაწყვეტს რომ მას დაუახლოვდეს და აი ეს პილასტერი ყვება ნადირობისას, ერთხელ როცა ვისვენებდი და ვინახე მდინარის პირას, როგორ ზის ეს შესანიშნავი ახალგაზრდა, როგორ ტირის. დიახ, აი სხვა დეტალებიც ახლა არ მაქვს იმის დრო, რომ უფრო დეტალურად ამ საკითხებზე გესაუბროთ. აშკარაა, რომ ვეფხისტყაოსნის ტარიელისა და ნესტანის სიყვარულის მიხედვით არის აგებული მთელი ეს ორი პიესა, რომელთა სიუჟეტურ წყაროს ინგლისურ ლიტერატურული კრიტიკა დღემდე ეძიებდა. და ამ თავითვე დაისმება საკითხი. საიდან ვეფხისტყაოსანი არ ყოფილა ნამდვილად, ნამდვილად შეიძლება იყო თარგმნილი, მაგრამ ჩვენ არ ვიცით რომ იგი თარგმნილი იყო, გარდა ამისა რომ ყოფილიყო თარგმნილი როგორც ინგლისელებმა საწაიკითხეს, რა გააკეთეს. დიახ, აი ამ საკითხის მიგნებაზე, ასე ვთქვათ, გამორკვევაზე, ყოველ შემთხვევაში რაიმე ვარაუდის გამოთქმაზე, როგორ შეიძლებოდა ეს მისულიყო ვეფხისტყაოსნის ამბავი, ასევე დიდი დიდხნიანი მუშაობა დაგჭირდა და სხვადასხვა ვარაუდი გამოჩნდა. რასაკურველია ჩვენ დანამდვილებით, როცა რაიმე წყარო არ გვაქვს, ვერ ვიტყვით რა მოხდა, საიდან ეს შეიძლება მისულიყო, მაგრამ ვარაუდთა ძალიან ფართო სფერო ჩანდა ყოველ შემთხვევაში. დიახ, მე ამ ვარაუდთაგან მხოლოდ ერთს მოგახსენებთ, რაც მე ნამდვილად სარწმუნო ვარაუდად მიმაჩნია. ეს არის სპარსეთის სამეფო კარი. სპარსეთის სამეფო კარზე შაჰ-აბას პირველის დროს, მე-16 საუკუნის დამლევს, ჩადის ინგლისიდან დიდი დელეგაცია, 26 კაციანი დელეგაცია. მე გაგახსენებთ, რომ ამ პერიოდში ინგლისის ინტელექტუალური სამყარო ქმნის ვებერთელა მოძრაობებს მთელ მსოფლიოში, განსაკუთრებით აღმოსავლეთში, სწორედ კულტურის შემოსატანად, ამბების, ქრონიკების, ზღაპრების, ისტორიების ინგლისში შემოსატანად, რომლებზედაც ხდება სწორედ აი ამ ინგლისური პიესების დაწერა, აგება და ასე შემდეგ. აი ამ დელეგაციის 26 კაციდან არის, ესე იგი, მათში შედის ძალიან ცნობილი წერლებიც, რომლებიც შემდეგ წერენ თავიანთ, ასე ვთქვათ, მოხსენებით ბარათებს, წერილებს აგზავნიან ინგლისში და შეაქვთ მთელი ცნობები, ასე ვთქვათ. ამ დელეგაციას ხელმძღვანელობდა ძალიან ცნობილი პიროვნება, ძალიან ცნობილი დიპლომატი, ანტონი შერლი, რომელიც თავად იყო უაღრესად განათლებული პოლიგლოტი და როგორც ინგლისური ლიტერატურული კრიტიკა ამბობს, იგი არათუ პოლიგლოტი იყო, არამედ თვითონ წერალიც იყო, თვითონ წერდა და ამუშავდა და სწორედ ინგლისის თეატრალურ დას ამარაგებდა, ასე ვთქვათ, მის მიერ გამოგზავნილი ფაბულების და პიესების, ასე ვთქვათ, მონახაზებით. დიახ, აი ეს ანტონი შერლი ჩადის თავისი დიდი დელეგაციით და მთელი 6 თვის მანძილზე ხდება შაჰ-აბასის სამეფო კარზე, მაგრამ თავი ის არის, რომ ანტონი შერლის თავარი მასპინძელი, მიმღები და ასე ვთქვათ, როგორც შემდეგ ეს შერლი თავის წიგნებში წერს, არის შაჰის კარზე ყველაზე მეტად დაწინაურებული, შაჰის ყველაზე მთავარი, ასე ვთქვათ, ესე იგი ვეზირი და მისი მრჩეველი ალავერდი ხანი უნდილაძე, ქართველი კაცი. ალავერდი ხანი უნდილაძე და მისი შვილები იმამყული ხანი, დაუთ ხანი ძალიან ცნობილი პიროვნებები არიან ამ პერიოდის შაჰის სამეფო კარზე. ისინი არიან ყველაზე დიდი გენერლები და ყველაზე მდიდარი ოჯახი, ეს არის ამ პერიოდის სპარსეთში. სწორედ როგორც წყაროები ჩაწერილი და გამოქვეყნებული წიგნები ამბობს, ალავერდი ხანი უნდილაძე სპარს შაჰის დავალებით ღებულობს ამ დელეგაციას, მასპინძლობს და ბოლომდე მხარს უჭერს ყველა მის გადაწყვეტილებებში. აი როგორც ჩანს, აქედან მოდის ინგლისისაკენ მთელი ეს ამბები, რომელიც ამჯერად ვეფხისტყაოსანს შეეხება.
არა მარტო ეს ამბები, არამედ სხვა ამბებიც შემოდის ამ პერიოდში, აქედან მათ მიერ ამ დელეგაციის მოპოვებული მიერ და რომლებიცაც სარგებლობს ინგლისური თემატურიდან. მაგრამ საინტერესოა და დაისმება მეორე კითხვა. არის ალავერდი ხანი, რამდენად იყო იგი დაინტერესებული ქართული სამყაროთი? საქმე ის არის, რომ იყო. ალავერდი ხანი ცნობილია მთელს ინგლისურ ბოდიში სპარსულ ლიტერატურა და საისტორიო მწერლობაში, რომ ბოლომდე ინახავდა დიდ ინტერეს ქართული სამყაროსადმი, მის შვილებთან ერთად მათი ყველა ნათესავები, ამ შვილების სიძეები ქართველები იყვნენ, ალავერდის ცოლი ქართველი იყო. ისიც ცნობილია, რომ აი ეს გადმოცემით, რომ ალავერდის მიერ აგებულ ერთ-ერთ მეჩეთზე ქართულად იყო წარწერილი ყურანის ნაწყვეტები და კიდევ მეტი, თვითონ ალავერდი ხანი იყო მფარველი მწიგნობრობის, წიგნების და როგორც სპარსული ისა ისტორიოგრაფია წერს, იყო თვითონ პოეტიც. ასე რომ სრულიად მოსალოდნელია, რომ ამ წრეში გადამუშავებულიყო, შექმნილიყო, წაღებულიყო აქედან ვეფხისტყაოსნის სიუჟეტი. ეხლა დადგება თქვენს წინაშეც კითხვა და ბუნებრივია, მაგრამ რამდენად მივიდოდა ეს სიუჟეტი ყველაფერი ინგლისის თეატრალურ დასთან? აი სწორედ საკითხის ამგვარად დასმამ უაღრესად საინტერესო დასკვნამდე მიგვიყვანა. საქმე ის არის, რომ ალავერდი ხანის, ასე ვთქვათ, მთავარი სტუმარი ეს ანტონი შერლი, რომელიც მეთაურობდა აი ამ დელეგაციას, გაგზავნილი იყო ინგლისში და აი ამ დელეგაციის მფარველი იყო ორი დიდი გრაფი ინგლისისა. ეს ორი გრაფი ანტონი შერლის ნათესავები, უბრალოდ მოყვრები იყვნენ. ერთი მათგანი იყო საუთჰამპტონის გრაფი, ძალიან ცნობილი ჰენრი რაიცლი, რომელიც ნათესავი ქვისლია ანტონი შერლის და ის ერთად აგზავნიან და პატრონობენ მათ ამ დელეგაციას. რატომ წყვები ასე დეტალურად? იმიტომ, რომ შექსპირის შემოქმედებაში ჩანს ერთადერთი პიროვნება, ისტორიული პიროვნება, რომელიც არის შექსპირის მეგობარი თუ მფარველი. ეს არის სწორედ საუთჰამპტონის გრაფი ჰენრი რაიცლი. აი ეს ჰენრი ერთადერთი პიროვნება, რომელიც ჩანს შექსპირის შემოქმედებაში, როგორც შექსპირის ასე ვთქვათ მფარველი ან მეგობარი ან სპონსორი, რომლისადმი მიძღვნილი აქვს შექსპირის ორი პიესა და რამდენიმე სონეტი, არის სწორედ გამგზავნი, ასე ვთქვათ, ანტონი შერლის დელეგაციისა და მისი ასე ვთქვათ ქვისლი. აი სწორედ ამ წრეში შემოდის, როგორ ჩანს, ანტონი შერლის მიერ მოპოვებული მასალა. აი ამ გრაფების ორივეს, ესე იგი ასევე ნათესავი არის კიდევ ერთი გრაფი, რომლის სახელით ახლა აღარ დაგღლით მე, რომელიც არის მთავარი სპონსორი ყველაფერმასი და სწორედ მასთან მიდის მთელი ეს წერილები, რომელსაც ანტონი შერლი აგზავნის და მთელი ეს მასალა. ასე რომ აქედან წამოსული მასალა, ასე ვთქვათ, თუ მართლაც ეს თეორიაა, უნდა მისულიყო იმ წრეში, რომლის ყველაზე ახლო პიროვნება არის შექსპირი, სადაც ჩანს, რომ შექსპირი თვითონ, მე უნდა შევწყვიტო, რომელი შექსპირი? არა უილიამ შექსპირი. ჩვენ არ ვიცით, ვინ დაწერა ეს ნაწარმოებები, უნდა პირადად ვთქვათ, ბევრი აზრია ამის ამაზე, თუ ვინ არის შექსპირის ნაწარმოებების ავტორი. ერთი თეორია არის, რომ ეს არის უილიამ შექსპირი, სხვა თეორიით კიდევ სხვა. ჩვენ მათზე არ ვლაპარაკობთ. მე ვლაპარაკობ იმ ავტორზე, რომელმაც დაწერა ნაწარმოებები, რომ იმიტომ, რომ სწორედ იმ ნაწარმოებებში ჩანს ავტორის მეგობარი, მფარველი ერთადერთი, ჰენრი საუთჰამპტონის გრაფი ჰენრი რაიცლი, რომელიც არის, ესე იგი, დაკავშირებული სწორედ აი ამ ექსპედიციასთან ასე მჭიდროდ. აი სწორედ ამან მე პირველად შექსპირთან მიმიყვანა, შექსპირთან დამაკავშირა და კიდევ ახალმა კვლევებმა ინგლისურ არქივებში, ინგლისურ ბიბლიოთეკებში და ინგლისურ ლიტერატურათმცოდნეობის ნაწერებში და მიმიყვანა იქამდე, რომ შექსპირის ერთი ნაწარმოები ისევ იმავე სიუჟეტზე, ისევ ტარიელისა და ნესტანის სიყვარულზე და იმავე ამბავზე აგებული, რაც სწორედ ეხლა მოგახსენეთ,
ფრანსის ბომონტისა და ჯონ ფლეტჩერის ორ ნაწარმოებში. ამ ნაწარმოებს შექსპირისას ქვია სახელად ქვია ფილასტერი. ბოდიში ციმბელინი. საქმე ის არის, რომ ციმბელინი სწორედ იმ პერიოდშია დაწერილი 1608 9 10 წელი, როდესაც დაწერილი არის ბომონტისა და ფლეტჩერის ის ორი ნაწარმოები. კიდევ მეორე მნიშვნელოვანი რამაც დამაკვალიანა ის არის, რომ ინგლისური ლიტერატურული კრიტიკა გარკვევით წერს უკვე საუკუნეებია, რომ შექსპირის ციმბელინი, რომელიც რაღაც უცნაური სიუჟეტი აქვს, გავს მხოლოდ და მხოლოდ სწორედ ბომონტისა და ფლეტჩერის ფილასტერს და ძალიან გავს. იმდენად გავს, რომ 19-20 საუკუნის დასაწყისში და ერთი ამერიკელი მწერალი ვებერთელა წიგნს წერს, რომ შექსპირი როგორც ჩანს სარგებლობს აი ამ ფილასტერით და ამის მიხედვით წერს სიმბელს. შემდეგ სხვა ავტორი, ძალიან ცნობილი შექსპიროლოგი, ამბობს, რომ არა, სწორედ ფილასტერის ავტორი, ანუ ბომონტი და ფლეტჩერი სარგებლობენ შექსპირის სიმბელნით. იმდენად ახლოსა ეს ორი ნაწარმოები სწორედ სიუჟეტურად ერთმანეთთან და სხვა დეტალებით. უახლოესი უფრო გამოკვლევები ამბობენ, რომ არა, ამ ორი ნაწარმოები ერთმანეთისგან არ არის, ასე ვთქვათ, გადამუშავებული, მაგრამ მათ აქვს საერთო წყარო. მაგრამ რა არის ეს საერთო წყარო ინგლისური ლიტერატურული კრიტიკისაც არ აცნობილი. უფრო მეტიც, ინგლისური ლიტერატურული კრიტიკაში ჩანს, რომ ეს საერთო წყარო, რაც ამ ორ ნაწარმოებს აქვს, არის შუა საუკუნეების ან რენესანსის ეპოქის რაღაც რომანული ამბავი. აი ეს არის სწორედ ვეფხისტყაოსანი. ეხლა მოკლედ ძალიან შექსპირის ციმბელინზე რა არის მასში ისეთი, რომ მართლაც შექსპირი ძალიან დიდი მწერალია. ისე იგი პირწმინდად მას არ გადმოაქვს ეს ამბავი, როგორც გადმოიტანეს ბომონტმა და ფლეტჩერმა, მაგრამ გადმოაქვს ამ ნაწარმოების თემა, გადმოაქვს ამისი იდეა, გადმოაქვს ამისი კომპოზიცია და გადმოაქვს მთელი რიგი დეტალები. რა დეტალები? მაინც გითხრათ, რა თემა? თემა სწორედ იგივე, რაც წინა ორ ნაწარმოებშია. რა? მეფეს და დედოფალს მემკვიდრედ დარჩათ მხოლოდ ერთი ქალი და საჭირო არის მისთვის უпроსწორად ეძებენ და შერჩეული ყავთ შესაფერისი საქმე, რომ სამეფო კარზე მისთვის ასევე, ესე იგი, დედოფლის პირველი ქმარიდან ვაჟიშვილი. მაგრამ აი ამ ქალს არ უყვარს ეს ვაჟიშვილი, მას უყვარს მასთან ერთად გაზრდილი მეფის მიერ მასთან ერთად გაზრდილი ახალგაზრდა, რომელიც უაღრესად დაწინაურებულია და შესანიშნავი ახალგაზრდა სამეფო კარზე, მაგრამ არის ხელქვეითი და ხელქვეითი იმას ნიშნავს, რომ უკვე დიდი მოხელე სამეფო კარის, როგორც თქვენ იცით, უკვე ტარიელი არის ვეფხისტყაოსანში და სამ მეფეს და დედოფალს შერჩეული ყავთ მისთვის შესაძლოა. აი ეს ქალი თავის გადაწყვეტილებას მიიტანს ბოლომდე და იგი ეწინააღმდეგება ამ გადაწყვეტილებას და ფარულად შეუღლდება უკვე კიდეც, ესე იგი, აი ამ მის მიერ შერჩეულ ახალგაზრდას. მოხდება ის, რაც სამეფო კარზე ხდება, ესე იგი, ვეფხისტყაოსნის მიხედვით, დააშორებენ ამ წყვილს ერთმანეთს, გააძევებენ ჯერ აი ამ ახალგაზრდა ვაჟს და აი დაუკვირდით მეცნიერები და ინგლისელი მკვლევარები და უკვირდებიან იმას, რომ შექსპირის შემოქმედებაში სწორედ ამ ნაწარმოებში გაჩნდა ახალი სიუჟეტი. სამეფო კარზე ხდება ამბავი, იქ არის ინტრიგა და შემდეგ მოქმედება გამოდის და გადის ქვეყნიდან გარეთ. დიახ, ისევ როგორც ვეფხისტყაოსანშია. და სად გადის? მოქმედება გადავა ისევ როგორც ვეფხისტყაოსანში, გამოქვაბულში. გამოქვაბულში არის გათამაშდება მთელი ამბავი, იქ არის თურმე, ესე იგი, აი ამ მეფის მიერ ადრე გატაცებული ვაჟიშვილები, იქ მიდიან და აი იქ ხდება ბობა ამბისა, რაც მოხდა სამეფო კარზე, ისევ როგორც ვეფხისტყაოსანში კომპოზიციაც ისეა და ბოლოს იქედან გამოსული სწორედ ესე იგი სამი ახალგაზრდა დიდომს, ისევე როგორც ვეფხისტყაოსანში გადაიხდის ინგლისის დამპყრობლების წინააღმდეგ და დაამარცხებენ მტერს და დაბრუნდებიან სამეფო კარზე და არის ბედნიერი, ასე ვთქვათ, დასასრული, ისევ შეუღლება. დიახ, ასე რომ ნაწარმოების თემა, იდეაც, სწორედ რა არის იდეა? იდეა არის, ესე იგი, მემკვიდრის მიერ შენარჩუნება და არა უცხოს მეფის მოყვანა და ამავე დროს
ქალის მიერ საკუთარი სურვილით, ასე ვთქვათ, საკუთარი სიყვარულით არჩევა, რაც არ ხდება აი ესე აქამდე, რისთვისაც არის ფაქტურად ვეფხისტყაოსანიც, რაც რა პრობლემაც დგას ვეფხისტყაოსანში. დიახ, ასე როგორც გითხარით, სიუჟეტის განვითარება სამეფო კარი, მის გასკტანა ამბისა გარეთ, იქ ბრძოლით და დიახ. ამასთან ახლავს რასაკვირველია მთელი რიგი დეტალები, რაც აშკარად ვეფხისტყაოსნის ისევ შექსპირთან როგორი დეტალები. აი მაგალითად ავიღოთ, აი თქვენ იცით რომ ვეფხისტყაოსანში სრულიად ესე იგი დღემდე კამათს იწვევს და ამოსაცნობია, რას ნიშნავს ეგრეთ წოდებული მართალი სამართალი, რომელსაც ამბობს ნესტანი რომ აი სასიძოს თუ მოკლავთ, ეს ხმელი ხმის განედლებას გავს და ესე იგი ეს მართალი სამართალის გავსაო. დიახ, მე აღარ შევჩერდები ამ დეტალებზე. სწორედ ის, რასაც ნიშნავს მართალი სამართალი, იმ გაგებით სამართალი ყოფილა ევროპაშიც, კერძოდ ინგლისშიც და სწორედ სიმბელინში ნახსენებია ამ ტიპის მართალი სამართალი, ისევე როგორც სხვადასხვაშორის ფილასტერში, რაც არსად ვეფშექსპირიში. იქვე იმავე სცენაში ჩანს სასწაული, რაც ვეფხისტყაოსანშია, იმავე ხმელი ხის განედლება. ეს მაშინ მოხდება, როდესაც თქვათ გადაბელილი და გამხმარი ის, რაც ვეფხისტყაოსანშია და რაც არსად არ ხდება, ხდება სხვაგან შექსპირის შემოქმედებაში. ავიღოთ კიდევ სხვა სიუჟეტური დეტალი, მაგალითად, აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვეფხისტყაოსანში თქვენ იცით, როგორი დიდი დატვირთვა აქვს სატრფოების მიერ საჩუქრების გაცვლას. გახსოვთ, ესე იგი ალბათ ტარიელმა საგანგებოდ შეარჩია მისი ნადავლიდან რაღაც ორი რიდე და ჩუბაჩა, რაღაც თავისებურად ნაქსოვი, რაღაც ოქროთი, რომელიც ნესტანს მან მიუძღვნა საჩუქრა და ამას რუსთაველი ხას უსვამს, დიდხანს მთელ ორ სტროფს ურთავს. და ასევე ამის საპასუხოდ ნესტანი მას საჩუქარს აძლევს და ერთმანეთს ამბობენ, როცა დავშორდებით და ერთმანეთთან არ ვიქნებით, ამით იმო. ზუსტად ესაა გადატანილი ციმბელინში შექსპირისა, როცა ეს ორი, ესე იგი, იმოჯენი ქვია იმ ქალს, რომელიც ნესტანის პროტოტიპის მიხედვითაა შექმნილი, ის შორდება თავის გაძევებულ, გააძევებენ მის, ასე ვთქვათ, ახ საქმროს თუ ქმარს უკვე, აი საჩუქრებს გაცვლიან და ხდება სწორედ რომ როცა ერთმანეთს დავშორდებით, ამით მოვიგონებდეთ ერთ, ზუსტად ისევე. და რაც მთავარია, სწორედ ამ საჩუქარს ვეფხისტყაოსანში სიუჟეტური დატვირთვა აქვს. ნესტანი აი ამ მის მიერ ნაბოძებ რიდის ერთ ნაკვეთს გადახეულს გამოუგზავნის ქაჯეთის ციხიდან ტარიელს და როდესაც ავთანდილი ამას ანახებს ტარიელს, ტარიელს არ ჯერავს რომ მან ნესტანის ამბავი გაიგო, ანახებს აი ამ მის მიერ გამოგზავნილს და ტარიელს ესე იგი აი აინთებას ისე რომ გული შეუწუხდება, თავიდან დაიბნიდება და აი ამით ზუსტად ასეა გაკეთებული სწორედ მის ნაჩუქარს, იმოჯენს მოპარავს ერთ-ერთი ესე იგი ასე ვთქვათ გარეწარი, რომელიც გათამაშებულია სხვა წყაროების ამბავი და როდესაც მიუტანს პოსტუმუს, აი იქაც ხდება სწორედ ისეთივე ასე ვთქვათ გადატანილი. დიახ, ასევე კიდევ შეიძლება კიდევ ერთ-ერთ იმაზე, ერთ-ერთ მხატვრულ სახეს ვეფხისტყაოსნისას მოგახსენებ. აი თქვენ იცით რომ ნესტანი წერილს რო უგზავნის ქაჯეთის ციხიდან ტარიელს, თავისებურად იწყებს: ჰე ჩემო ესე უსტარი, არ ჩემგან მონაღვაწები, ტანი კალმად მაქვს, კალამი ნაღველსა მონაწები. ნაღველსა მონაწები, განანი დიდი სიმწარის გამო რაღაც რო ნაღველი წერს, ნაღველში ამონაწები კამა. დიახ, და აი სწორედ დაშორების წინ აი ეს იმოჯენი თავისად, როცა აზევებენ მის შეყვარებულს, შეყვარებული ეუბნება: მომწერე წერილები, ნაღველის მელნით რომ მომწერო, ჩემი თვალებით მე შენს წერილებს შევსო. აი ნაღველის მელნით დაწერილი წერილი, სადაც წერილებს, რაც არსად არ ჩანს შექსპირის შემოქმედებაში, გამოჩნდება აი ამავე ნაწარმოებში. საიდან კიდევ ეს ყველაფერი? ეხლა ვთქვათ, მაშინდამე შექსპირი აშკარად იცნობს აი იმ მასალას, რომელიც ჩამოტანილია ჩემი აზრით სწორედ აი ამ ექსპედიციის მიერ.
კიდე მინდა გავაგრძელო და ვთქვა რომ დაგარწმუნოთ თქვენ. როგორ ესე იგი იყენებს ნამდვილად აი ჩვენ უკვე მეცნიერებს მიგნებული აქვს ინგლისურ რომ ანტონი შერლის გამოგზავნილ მასალას შექსპირი იყენებდა. კერძოდ თქვენ მინდა გაგახსენოთ რა ერთი მასალა სწორედ ანტონი შერლის ერთ-ერთი თანამგზავრი აღწერს თავის ერთ-ერთ წერილში რომელიც ამ დროს დაბეჭდილი არ იყო და სწორედ ამ გრაფებისადმი იყო გამოგზავნილი როგორი ხილა მან ერთი საოცარი ამბავი ალეპოში ალეპო არის თურქეთის ერთ-ერთი ქალაქი როდესაც ერთი თურქი ვენეციელს ლანძღავდა და სცემდა და აგინებდა ვენეციის ქვეყანას ზუსტად აქვს გადატანილი შექსპირს ეს თავის ოტელოში თქვენ თუ გახსოვთ და თუ არ გახსოვთ მინდა გაგახსენოთ რომ ოტელო ბოლოს სცენაში მისი მონოლოგი თვითმკვლელობის წინ იგი ამბობს რომ დამაცადეთ მათქმევინეთ 20 სიტყვა და ამბობს ერთხელ როცა ალეპოში ოსმალი ვინმე აგინებდა ვენეციელს ლანძღავდა ამ ქვეყანას მე ამოვიღე და მას ჩავკარე ზუსტად გადატან იცნობს ამ მასალას ასევე როგორც სხვა მასალას აი ასე რომ ეს მსგავსებები აი თითქოს და თითქოს ესე იგი მიგვიყვანს და ამან კიდევ ერთ მნიშვნელოვან საინტერესო და ძალიან დასკვნამდე მიგვიყვანა როგორ შექსპირთან ჩანს ეს ყველაფერი თუ ჩანს სხვა ნაწარმოებებში სხვა არ არის რაიმე არეკლილი და უნდა მოგახსენოთ კიდევ ერთი რამ რომ შექსპირის შემოქმედების ბოლო ეტაპი მეცნიერთათვის უაღრესად მნიშვნელოვანი და საკვლევი ეტაპია. რა ხდება? შენიშნულია რომ დაახლოებით 1608 წლის შემდეგ შექსპირის შემოქმედებაში შემოდის სრულიად ახალი თემა. ტრაგედიებიდან იგი გადადის თავისებურ ფანტაზიურ სამყაროზე. აი ტრაგედიებს განავითარებს ბედნიერი დასასრულისკენ და ტრაგედიებში შემოიტანს რაღაც საოცნებო, ასე ვთქვათ, ოცნებისეულ, აი რომ ასეთი იყოს ცხოვრება. დაახლოებით ისეთ რამ ეს, რაცაც ისე ვეფხისტყაოსანთან მივხვდებით. აი ამ ბოლო პერიოდში ცნობილია შექსპირის მიერ დაწერილი 4 პიესა. ერთს ქვია პერიკლე, მეორე სწორედ ეს ციმბელინი, ზამთრის ზღაპარი და ქარიშხალი. 4-ვე ამ პიესაში უკვე ჩანს რემინისცენციები, ალბათ რაღაცნაირი მისვლები, გახსენებები, ამოწევა თითქოს ვეფხისტყაოსნის სიუჟეტური დეტალებისა. კერძოდ რა ხდება? 4-ვე პიესაში არის რა? არის გადაკარგვა ზღვაში. მაინდამაინც ზღვაში ქარიშხალი გადაკარგვა. გადაკარგვა რითი? გადაკარგვა კიდობანით. გადაკარგვა სწორედ ესე იგი ჩასმა კიდობანში დალუქულში და გადაგდება ზღვაში. ან დავთქვათ, მიყვანა და ზღვაში, შუა ზღვაში დატოვება ისეთ უმართავ ნავში, რომელიც ფაქტიურად მარტო გაცილებულია. დიახ, შემდეგ ყველა ამ ნაწარმოებში ჩანს ერთი და იგივე სიუჟეტი. აი დაკარგული უფლისწული ქალი, ასე ვთქვათ, დაკარგული ქალი და მიჩნეული რომ იგი ალბათ გარდაცვლილია, იგი უკვე და მისი პოვნა და მისი ცოცხლად მიგნება. ყველა ეს ნაწარმოები თავდება ქორწილით, თავდება ისევე როგორც ვეფხისტყაოსანში უფლისწულების შეუღლებით. ყველა ამ ნაწარმოებში თითქმის ჩანს ბოლო გამოსვლა და სვლა ბედნიერებისაკენ გამოდის გამოქვაბულიდან გამოდის რაღაც ესე იგი განდეგილის ასე ვთქვათ გამოქვაბულს თუ არ დავარქმევთ განდეგილის სამყოფის სენაკიდან დიახ და სხვა უფრო მეტიც როგორც გითხარით ესე იგი რომ კიდევ ერთი მაგალითი ავიღოთ აი შექსპირის ესე იგი იგივე ციმბელინში იმავე ციმბელინში როგორც გითხარით გამოქვაბულში ხდება მოქმედება, მაგრამ სწორედ იმ პიროვნებას, რომელიც იმოჯენის საქმროთაა შერჩეული, მოკლავს ჭეშმარიტი მემკვიდრე ტახტისა, რომელიც გამეფდება შემდეგ, რაც ხდება ვეფხისტყაოსანში. ზუსტად აი ასეთი დეტალები ჩანს. ასე რომ ჩვენს წინაშე დგას სრულიად ახალი რამ, ვეფხისტყაოსანი აშკარად სიუჟეტური წყაროა შექსპირის შემოქმედებისა და შექსპირის თანამედროვე ორი მწერლისა ბომონტისა და ფლეტჩერისა. ერთი კიდევ რომ უნდა ვთქვა,
აი ამ თავითვე შეიძლება გამიჩნდეთ კითხვა თქვენს, ასევე სხვაც და ასევე პირველი გამიჩნდა ეს კითხვა მე. ხომ არ შეიძლება ვიფიქროთ, რომ ეს ამბავი ისევე როგორც თქვათ ვეფხისტყაოსნის ამბავი შეიძლება მოარული ამბავი ყოფილიყო და მისულიყო თავის დროზე რუსთველთან, აკი რუსთველი ამბობს ეს ამბავი სპარსული ქართულად ნათარგმანები ვპოვეთ და ლექსად გარდავთქვი. ხომ არ შეიძლება რომ რაღაც გზებით თავის სამხრით მის მივიდა შექსპირამდე და ასე ვთქვათ ინგლისურ დრამატურგებამდე. რა საკვირველია არა? არა, იმიტომ რომ რა საკვირველია, ჯერ ერთი აქ არის დეტალური დამთხვევები. დამთხვევი მხატრული სახეებისა, მითითებულია რომ აქ ამბავი ხდება საქართველოში, რომ საქართველოდან მოხდება. უფრო მეტიც, მე არ მინდა თქვით ვეფხის ნესტანის სახე, ვეფხიცი გულისხმება იმ შეყვარებულ ქალს მეფე და არა მეფაში, სახელად ჰქვია პანთეა, პანთეა, პანთა, ეს პირდაპირ ვეფხია პანტერაზე მითითება სახელების შერჩევაშიც. მაგრამ თავარი ეს არ არის. თავარი არის ის, რომ ამ ნაწარმოებებში და კერძოდ ესე იგი თელს ინგლისურ დრამატურგიაში ვეფხისტყაოსნის ქარგის ერთი ნაწილია მიტანილი. ვეფხისტყაოსანში ჩანს დღევანდელი ესე იგი ჩვენი უფროს სიღრმისეული შესწავლით გამოჩნდა რომ ვეფხისტყაოსანში არის ორი ქარგა, ერთ ქარგაში, ერთ ფაბულაში ჩასმულია მეორე ამბავი. ეს დიდი ხელოვნების ასე ხდება, ესე იგი ანტიკურ შემოქმედებაში ასე ხდება შექსპირთანც უფრო ხშირად ერთ დიდ ამბავში სხვა ამბების შეტანა. რა ამბებში? პირველი და ძირითადი ქარგა ვეფხისტყაოსნისა არის ის, რაც ხდება სამეფო კარზე. მეფეს არ ყავს, ყავს მხოლოდ ქალიშვილი, მეფემ ეს ქალიშვილი უნდა გამეფოს, მეფე ვეზირებს დაეკითხება ქალიშვილის გამეფების შესახებ, გადაწყვეტს, მიიღებს გადაწყვეტილებას, მოყავს სასიძო და ასე შემდეგ. ორივე სამბავი არის ინდოეთშიც და ვეფხისტყაოსნისა და არაბე. ესაა ფაბულა. ამაში არის ჩასმული სხვა მეორე ამბავი, სამი მეგობრის მიერ, ძებნა სამი მეგობრის მიერ, ძებნა დაკარგული იმისა. ეს ამბავი არის სწორედ ეს ჩასმული ამბავი, მოარული ამბავი უცხოეთში და მოდის უცხოეთში არა აღმოსავლეთში და მოდის ეგრეთ წოდებული ინდური ეპოსის რამაიანადან, მაგრამ ის ძირითადი ფაბულა არის რუსთაველის მიერ აგებული საქართველოს ისტორიის და კერძოდ თამარის და კერძოდ გიორგი მესამეს ისტორიის მიხედვით. იქ არის ესე იგი დემნა ბატონიშვილი, ისტორია აქვს აგებული მთლიანად და აი ეს ფაბულა არსად არც აღმოსავლეთში არ ჩანს, არც სხვაგან ნაწარმოებებში და გამოჩნდება პირდაპირ შექსპირთან. სად მივდივართ? მივდივართ იქამდე, რომ ქართული ლიტერატურის შედევრი ვეფხისტყაოსანი ყოფილა ინგლისური ცივილიზაციის ერთი ლიტერატურული წყარო. უაღრესად მნიშვნელოვანია ეს დასკვნა ჩვენი თანამედროვეობისათვის, ჩვენი ხალხი ქართველ, საქართველო, რომელიც ასე ისწრაფის ევროპისაკენ, მას აქვს თავისი ადგილის აუცილებლობა ევროპულ კულტურაში, იმიტომ რომ ასე იყო თურმე ჯერ კიდევ შუა საუკუნეებში. შუა საუკუნეებშიც გასულია ქართული კულტურა ამ დონეზე ევროპულ სამყაროში. და მეორე, ინგლისური ლიტერატურული კრიტიკა დღემდე ეძიებს აი ამ ნაწარმოებების წყაროს და შექსპირის ბოლო პერიოდის შემოქმედების რაღაც სიუჟეტურ წყაროებს. ამიტომ არის ეს ნაწარმოები, ეს მიგნება, რომელიც გამოჩნდა ძალიან მნიშვნელოვანი ინგლისური ლიტერატურული კრიტიკა. ისიც უნდა დავამატოთ, რომ ეს საუბარი არ არის მხოლოდ აქ ჩვენს წრეში. ეს უკვე საერთაშორისო დონეზე გატანილია. კერძოდ ესე იგი ამის თაობაზე ორგზის ვებერთელა ამერიკულ კონგრესზე იყო მოხსენებული, ინგლისში ორგზის ვებერთელა შექსპირისა და რუსთაველის საერთო იუბილეზე იყო მოხსენებული, საგანგებო კონგრესი, რომელიც არის გამიმართება ინგლისის დიდ უნივერსიტეტში, ლიდსის უნივერსიტეტში, იქაც მოხსენებული და ბოლოს ისიც უნდა მოგახსენოთ, რომ თვითონ ლონდონში არის დაბეჭდილი ჩემი წიგნი, რომელიც ამის ერთ ეტაპს ასახავს და ეხლახან გამოქვეყნდა ასევე ევროპაში, ამსტერდამში, წიგნი, რომელიც მე მინდა თქვენ გაჩვენოთ და რომლის სასიგნალო ძალები გვაქვს,
რომელიც სათაური არის სწორედ ის, რომ შუა საუკუნეების ქართული რომანი „ვეფხისტყაოსანი“ და შექსპირის ბოლო პიესები. ასე რომ ეს თემა შემოტანილი კიდევ ერთი დიდი საკითხია, დიდი პრობლემა ჩვენი მეცნიერების, ჩვენი ახალგაზრდების შემდგომი კვლევისათვის და სოფლიოში ქართული კულტურის, ქართული შუა საუკუნეების სახის სწორი, ასე ვთქვათ, იმ დონეზე შეფასებისათვის, რასაც ქართული კულტურა იმსახურებს. უმეტესი მადლობა იმისათვის, რომ მისმენდით და მე მგონი, რომ საინტერესო უნდა ყოფილიყო ყველაფერი ეს თქვენთვის.